ქართული ოცნების ამომრჩეველს, რომელთაც დასაბამიდან დიდ პატივს ვცემ, შეიძლება ასე ითქვას, და რომელთა გონიერებაში და რაციონალურობაში ეჭვი არ მეპარება, განსაკუთრებით იმ ნაწილს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნების შიშით აძლევს ხმას ქართულ ოცნებას. უბრალოდ გადავავლოთ თვალი, როგორ მოვიდა ოცნება ხელისუფლებაში და რა გახდა საკვანძო და საბედისწერო დანაშაული ნაციონალური მოძრაობისა. Рамат саболо ჯამში მერე ამან დომინოს პრინციპი მიიღო, ზვავით აგორდა ერთ მსხვერპლს, მეორე მოყვადა 2012 წელს დაიმშვიდობა ხელისუფლებას, ხო? ახალს არაფერს ვიტყვი თუ გაგახსენებთ სანდრო გირგლიანის საქმეს. Და კიდევ ბევრი ისეთი, რაც მერაბმა უკვე თქვა, ბევრი ისეთი საქმე, რომელიც ისხლიან ლაქად აქვს დამჩნეული ნაციონალურ მოძრაობას. ქიაშვილის საქმე რომელია? იცი, აი ზაზახატიაშვილი იყო ადვოკატი. გავაგრძელებ, მერაბ, თორე 10 წუთზე მეტი საუბრობდი. ძალიან მნიშვნელოვანი. ოკაკოლა რო იატაკზე დაასხეს და ალოკინეს. ისე რა წამების დროს რა პოლიციაში დაუსხეს ოკაკოლა, ალოკინეს. აი ეს თემა განიხილა მურუსიძე. ახლა შეგაწყვეტინე, ახლა მე შემაწყვეტინები, იმიტომ რომ ძალიან მინდა მწყობრად მევიტანო ჩემი სათქმელი ქართული ოცნების ამომრჩეველო და ვიცი ამას როგორ ინტერესით უსმენენ ისინი, ვინც ამას საჭირო თვლის, ხო? ანუ კიდევ ერთხელ უბრუნდები გირგლიანის თემა და არანაკლებ მწვავე თემები საბოლოო ჯამში მიდიოდა სასამართლოში და აი სასამართლოში განმეორებით კლავდნენ გირგლიანს და კიდევ იმ უამრავ ადამიანს, მოულაშულს და ასე შემდეგ, რომელიც დღემდე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს მსხვერპლებად მიიჩნევა, ხო? და ასეც იყო. ანუ პირველი მკვლელები იყვნენ ისინი, ვინც რეალურად ისინი სიცოცხლეს გამოასალმეს და მეორედ მათ მორალურ მკვლელებად იყვნენ შერაცხული ის მოსამართლეები, რომლებმაც შესაბამისი სასჯელი არ გამოუტანეს რეალურ მკვლელებს, იმიტომ რომ ხელი დააფარეს ხელისუფლებას და მაშინაც როგორც ეხლა კლანის ნამუს ჭყალებში, რომელიც არ აქვთ, ამ ნამუს წმენდნენ, ხო? გავიგეთ ეს ყველაფერი, ქუჩაში ვიდექით ყველანი იმის გამო, რომ ესეთი სასამართლო, ასეთი მოსამართლეები, მათი თანამეინახეები და ამ სიბინძურეში გარეული ხელისუფლება, სხვა შტოები, აღმასრულებელი განსაკუთრებით წასულიყო დამშვიდობებოდა 2012 წელს ხელისუფლებას და გავისტუმრეთ ძალიან დიდი რისკის და ხიფათის ფასად. ხომ ასეა ბატონებო, ასეა ნამდვილად. ახლა რა მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ ქართული ოცნება მხოლოდ და მხოლოდ, როგორც დღეს ჩანს, ესე იგი დღეს ქართული ოცნება ფარად არის ამბრაზურაზე გადაფარებული, რომ როგორმე ცივი ნიავი არ მიეკაროს აი იმ კორუმპირებულ და დამნაშავე მოსამართლეებს, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის დროს უამრავი მსხვერპლის ხელმეორედ მორალურ მკვლელობაში იყვნენ ბრალდებული და რომლის დამსახურებითაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში. პირველი და გადამწყვეტი, რითიც ქართულმა ოცნებამ შეძლო ნაციონალური მოძრაობის დამარცხება, იყო ის, რომ ის პირობას დებდა სამართლიანი სასამართლოსი და პირობას აღდგენა. სამართლიანობის აღდგენის. და თურმე ქართულ ოცნებას ეს სამართლიანობის აღდგენა დომია მხოლოდ თავისთვის, მას ასე ესმოდა, იმიტომ რომ რას ვხედავთ ეხლა? ქართული ოცნება ფარად ეფარება გირგლიანის, მოლაშვილის და ასე შემდეგ საქმეების მოსამართლეებს და საკუთარი და იმდენად გადაეჯაჭვნენ ამ ბოლო 12 წლის მანძილზე, ვინ ვის აშანტაჟებს მოსამართლეები აღმასრულებელ ხელისუფლებას და აღმასრულებელი ხელისუფლება სასამართლო კლანს, ძალიან ძნელი გასარჩევია. დღეს ისინი ისე არიან ერთმანეთში გადაზელილები, რომ ერთის დანაშაულში მეორეს აქვს მონაწილეობა მიღებული, ანუ სასამართლო ხელისუფლების მიერ ჩადენილ დანაშაულებში აღმასრულებელს და აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ ჩადენილ დანაშაულებს აფარებს ხელს სასამართლო ხელისუფლება, ხო? სხვა რითი უნდა იქნას? უბრალოდ თაკუთარ თავს როცა მარტო დარჩები დაუსვით კითხვა, ხელისუფლება რომელიც მოვიდა სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით და სამართლიანის სასამართლოს ლოზუნგით, დღეს იმ მოსამართლეებს ეფარება ფარად, რომლებიც იყვნენ ყველაზე ბინძური დავალებების შემსრულებლები წინა ხელისუფლების დროს და ის მოსამართლეები ჩაიყენეს საკუთარ სამსახურში. აქედან ძალიან მარტივი დასკვნა რა უნდოდა ქართულ ოცნებას 2012 წელს? უნდოდა მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ეს სასამართლო
საკუთარი თავისთვის ემუშავებინა, საკუთარი თავისთვის, საკუთარი გადმოსახედიდან დანახული სამართალი განეჩინებინა და განეწესებინა ამ ქვეყნისთვის და რას ნიშნავს ქართული ოცნების, რაში ჭირდება, ხო, მოდი ასე ვთქვათ. აი, დღეს და გუშინ ასე ჩვენ ვხედავთ, ეს თავლაფის დასხმა, სამარცხვინო რამ, საკუთარ მორალზე, ღირსებებზე, პრინციპებზე გადავლა, რითიც მოვიდა ქართული ოცნება. არა, სიტუაცია რომ ოპოზიცია უნდა აცხადებდეს ხოლმე ბოიკოტს. ერთი წუთი და ჩვენ ვიღებთ, რომ ხელისუფლება აცხადებს. დავამთავრებ, უნდა დავამთავრო ფრაზა. რას ემსახურება, რატომ მიდის ქართული ოცნება ამაზე, ხო? გალგუნებრივია გაგიჩნდებათ კითხვა. რატომ გახდა დღეს მურუსიძე ნომერ პირველი დასაცავი ქართული ოცნებისგან? პირობითად მურუსიძე, ხო? როგორც სიმბოლო. სწორედ იმიტომ, ერთადერთი მიზეზია, რომ ეს ხალხი ქართულ ოცნებას ხელისუფლების შესანარჩუნებლად ჭირდება. არა იმიტომ, რომ ჩვენთვის და ქვეყნისთვის სამართლიანობა აღადგინოს. არა იმიტომ, რომ ამ ქვეყანაში თავისუფალი სასამართლო იყოს. არა იმიტომ, რომ ეს ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანდეს, ნატოს ფარი გადაეფაროს, ამერიკის სტრატეგიული პარტნიორი იყოს. თქვენი შვილების, თქვენი შვილიშვილების, ჩვენი კეთილდღეობისთვის შენდებოდეს. არა, მარტო იმიტომ, რომ საკუთარი თავი შეინარჩუნონ ხელისუფლებაში და გადამწყვეტ მომენტში 2024 წლის არჩევნების შედეგების გადათვლა თუ სასამართლოს მიენდო, სასამართლომ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ ამ ხელისუფლების ტყავი არ დახიოს. ეს არის ერთადერთი მიზეზი იმისა, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ და მეორე ის, რომ როგორც გითხართ, იმდენად არიან ერთმანეთში ჩაწნეხილ გადაგრეხილები მათი წოდვები სასამართლო და აღმასრულებელი ხელისუფლების, რომ უბრალოდ ეშინიათ პირის დაღების კომისიაზე ამ სასამართლო მოსამართლეები, როგორც ჩანს, აშანტაჟებენ ახლა აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ ახლა შენ როგორც კი ამათ საკბილოდ გამხდი, ხო, ოპოზიციის, მე გამომავალ და დავფქვა ყველაფერს, რასაც შენი დავალებით ვაკეთებდი. ეს არის და ეს, და მინდა ეს ძალიან კარგად დაინახოთ და გაიცნობიეროთ, რომ ქართული ოცნება ძალიან შორს დგას იმ ხელისუფლებისგან, იმ ლოზუნგებისგან, იმ პრინციპებისგან, რისთვისაც ჩვენ მას ხმამივეცით 2012 წელს.